საპატრობო ორგანიზაციების და ქართული ოცნების ლიდერების განცხადებების მიუხედავად გრძელდება საარჩევნო ადმინისტრაციის წევრებზე, საჯარო მოხელეებზე და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გამარჯვებულ კანდიდატებზე დაშინების და ფიზიკური ანგარიშწორების მუქარა. დღეს ეს უკვე არის დემოკრატიული არჩევნების ჩაშლის და დისკრედიტაციის მცდელობა. იმ არჩევნების, რომელიც ყველამ აღიარა, როგორც საქართველოს ისტორიაში ყველაზე თავისუფალი და ყველაზე სამართლიანი. დღეს უკვე ზუგდიდში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გამარჯვებულ დეპუტატობის კანდიდატს, რომელმაც მნიშვნელოვანი უპირატესობით მოიპოვა გამარჯვება, ყოფილი მხედრიონის წარმომადგენელი თემურ გერგაია დაემუქრა პირადი ანგარიშწორებით. წუხელ ნინოწმინდაში ქართული ოცნების შტაბის უფროსი ჯუმბერ გელაშვილი პირადად შეხვდა საოლქო კომისიის თავმჯდომარეს ბატონ სეირან კურეგიანს, გამოართვა მას ტელეფონი და დაემუქრა ფიზიკური ანგარიშწორები, თუკი იგი არ დაარღვევდა კანონს და არ გააუქმებდა ნინოწმინდის ოლქის შედეგებს. დღეს დილას ამავე ოლქში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ალბერტ ნურბეკიანი დაემუქრა ბატონ სეირან კურეგიანს, რომელიც არის კომისიის თავმჯდომარე, სახლისა და მისი კუთვნილი ფერმის გადაწყვით. წუხელ გარდაბანში ამირან ტოტიკაშვილი, ქართული ოცნების სოფელ მარტყოფის კოორდინატორი და ყოფილი კორუმპირებული მებაჟე ზურაბ კუბლაშვილი შეხვდნენ საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეებს სხვადასხვა სოფლებში და ფიზიკური ანგარიშწორების მუქალით დააძალეს მათ თქვან, რომ არჩევნების გაყალბებაში უშუალოდ მონაწილეობდნენ. მაგალითად, დაემუქრნენ ბატონ კაზამფარ გულამოვს, სოფელ ნაზარლოს საუბნო კომისიის თავმჯდომარეს და ბატონ ხანჩობან გაჯიმამედოვს, სოფელ ქეშალოს საუბნო კომისიის თავმჯდომარეს. გარდა ამისა, გარდაბანში მამუკა არეშიძე, მაჟორიტარობის კანდიდატი, ხალხს უშუალოდ მოუწოდებს შეკრებისკენ საოლქო საარჩევნო კომისიაზე ზეწოლის მიზნით. დღეს ბოლნისში საოლქო საარჩევნო კომისიის შენობა ალყაში არის მოქცეული. აქ ხალხი არის შეკრებილი, ქართული ოცნების აგრესიული აქტივისტები არიან ესენი, ნაწილი კარვებში არის განთავსებული და ისმის ანგარიშწორების მოწოდებები და მუქარა. აღსანიშნავია, რომ ამ აქტივისტებმა ბოლნისში ჩამოხსნეს ქართული სახელმწიფო დროშა, რომელიც განთავსებული იყო გამგეობის შენობის წინ. დღეს დედოფლის წყაროში ხმის გამაძლიერებლებით მოუწოდებენ სოფლის მოსახლეობას გამოვიდნენ და საოლქო საარჩევნო კომისიის წინ მოითხოვენ არჩევნების შედეგების გაუქმება. ამას ახორციელებენ ქართული ოცნების წარმომადგენლები. გუშინ საღამოს სიღნაღის საოლქო კომისიის თავმჯდომარეს ბატონ მამუკა კორაშვილს ტელეფონზე დაურეკეს, მის ცოლს და მის ოჯახის წევრებს ფიზიკური ანგარიშწორებით დაემუქრნენ იმ შემთხვევაში, თუ კი საოლქო საარჩევნო კომისია ქართული ოცნებისთვის მიუღებელ გადაწყვეტილებას მიიღებდა. გუშინ სოფელ საბათლოს სოფლის რწმუნებულს ბატონ არტა ქაივაზიანს დედოფლის წყაროში ქართული ოცნების სამი აქტივისტი დაემუქრა, ხოლო შემდეგ შესთავაზა თანამდებობის შენარჩუნება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი ის საჯაროდ იტყოდა, რომ პირადად იღებდა მონაწილეობას არჩევნების გაყალბებაში. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ გუშინ განვითარებულ მოვლენებს. მთელი დღის განმავლობაში გუშინ ხდებოდა ქართული ოცნების აქტივისტების მობილიზაცია, საოლქო საარჩევნო კომისიების მიმდებარე ტერიტორიაზე იყო შეჭრის მცდელობები, საოლქო საარჩევნო კომისიებში იყო პირადი დაშინებები და მუქარა საარჩევნო კომისიის წევრებზე იმ მიზნით, რომ მათ არ დაედასტურებინათ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავებით გამარჯვება ამ ოლქებში. თელმა საერთაშორისო საზოგადოებამ გუშინვე მყისიერად მოუწოდა ქართულ ოცნებას აღკვეთოს ასეთი უკანონო ქმედებები. როგორც ხედავთ, დღემდე სიტუაცია არ შეცვლილა, პირიქით დამძიმდა, იმიტომ რომ გვაქვს კონკრეტული მუქარები სახლის გადაწვით, ფერმის გადაწვით, კონკრეტულ ადამიანებზე ფიზიკური ანგარიშწორებით. ეს არის იმ არჩევნების ჩაშლის ძალიან აშკარა მცდელობა, რომელიც თელმა საერთაშორისო საზოგადოებამ, თელმა ქართულმა საქართველოს მოქალაქებმა შეაფასეს, როგორც საქართველოს მოქალაქეების ნების დემოკრატიული გამოვლინება. მადლობთ ყურადღებისათვის.